ხოლო ხოლო ეს ეს ძველი ანეკდოტი გამახსენდება ხოლმე. ვიზალიგანალიზაციაზე არის ხარია უგერში შეგული და ვიზიაზის ხალხი. გამოიფრინა მოვლებულობა და ძა კოლეგას და რაშვებით დახნავთ. ხნავთ ამონტ. ამთან და უკვე აბას რიმეიკი შეიძლება მოიგონოს კაცმანის. ეხლა მეორე სუქშეს. სადი აფრინდი მეადრე დავჯექი აქ და მიხვდა მარტო. ან თქვენი აზრით კოალიცია დარჩება და პარტიები შეიძლება შეიცვალონ. ვერ გეტყვით რა უცნობლობაა ჯერ ერთი კოალიცია. მე რომ მკითხო ახლა და თუ მაინც და მაინც უნდა იყოს ყველა ცოტა კონიერებას მოუხმოს და ერთმანეთს ცოტა ძილობიანად ელაპარაკოს მაინც, იმიტომ რომ ერთ ოჯახად თუ მიიჩნევენ თავს, მაშინ რაღაც სხვა სტანდარტები უნდა არსებობდეს და თუ მხოლოდ და მხოლოდ იმისათვის არის ნიკრო როგორი მომდენო პარლამენტში მოხდნენ და ვერ მალავენ ერთმანეთის სიძულვის. ეს ნორმალურია. და პიროვნულად როგორ გადაწყვეტით ბატონო თამაზ თქვენზე რომ დამოკიდებული რა სახით წარსდგებოდა ქართული ოცნება 2015 წელს? ავიდოდი მე თვითონ, გავიდოდი და ვიყიდი.